Kutaisi's meri sportulma ganqopilebam da aib sportul datsesebulebata gaertianebam 2016 წელს შეაჯამა. Shedga saukatoso sportsmenebis mtsvnelebisa da gundebis dajildoebis ceremonia. Tsli saukatoso sportsmeni mozrdilebshi giga lomtaze gaxta or kategoriashi dajildovda zviat patarize. Sportsmenma tslis olimpialisa da tslis akhaldazrda sportsmeni statusi moipova. Dajildovnen gundebis jildo Kutaisi's Torpedostan ertat hokeis kalta gundma Ukimerionma miigo. Kholo sakaladburto gundma Kutaisi 2010 წლის გუნდის ტიტული დაიმსახურა. Sportsmenebdan ertat dajildovnen mtsvnelebis. Tslis mtsvnelis statusi Murtas Bedia moipova. Sabolo jamshi shekhvadraze 11 sportsmeni, 11 mtsvneli da 3 gundi dajildovda. Gaia ro dagipaseben. Mtsvnelis otsneba aris ro ro shevedes satelulshi savogitso mtsvnelat. Me ჯერ მინდა რომ სულ ყველას მივულოცო ქუთაისელებს ახალი წელი მერიეს შოთა მურგულიეს დამადოდით ნინო უჩაძეს მანანა ნანაგაძეს სულ ყველას მადლობა მინდა მიხმარა ამ წელს და ასეთი შედეგი გავაგდეთ სპორტსმენებს გავზარდეთ ძალიან მნიშვნელოვანია რადგან ქუთაისს ყავს ძალიან კარგი სპორტსმენი და ჩემთვის დიდი სიამაყეა რომ ეს ჯილდო მე ხვდა წელად და უკვე მეორე წელია ამ შედეგს მეორე და რაც შეიძლება ჩემს წარმატებას შევესწები რომ კლავ ეს წარმატებული ყო ბევრს მოაწვე და ვასახელო ჩვენი სამშობლო და ჩემი ქუთაისი და მივესალმები ჩვენს ვახურებს და გვიანები და მიულოცავ დანდეგ შობახაც წლის შემაჯამებელ ღონისძიებას ესწრებოდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის იმერთი სამხარეო ადმინისტრაციისა და ქალაქის მაჟორიტარი დეპუტატები. ქალაქის მერი შოთა მურგულიას თქმით 2016 წელი ქუთაისისთვის სპორტის სფეროში ყველაზე წარმატებული იყო. დევანდელი წლის შედეგების შეჯამება იყო სპორტული მიმართულებით. შეიძლება ვთქვა, რომ ერთ-ერთი გამორჩეული წელია. შეიძლება ითქვას, რომ საუკეთესო წელი არის ბოლო ალბათ 15-20 წლის განმავლობაში, რაც ქუთაისს ჰქონია სპორტის მიმართულებით. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, შეიძლება მიდგომებში იყოს ცირადი ცვლილებები, მაგრამ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველა ნიჭიერ სპორტსმენს მივცეთ შესაძლებლობა, რომ განვითარდეს. ესე 1000-ზე მეტმა სპორტსმენმა მოიპოვა სხვადასხვა სახეობის და სინჯის ჯილდო. ოლიმპიური სახეობის გარდა კიდე სოფლიო და ევროპის ჩემპიონები გახდნენ, კლავჭიდელები, კონტაქტური სპორტის სახეობის წარმომადგენლები, ბალახის ჰოკეის გუნდის წევრები და რა ვიცი, ყოველას ულოცავთ ამდე ახალ წელს. 2016 წელს ქუთაისელმა სპორტსმენებმა სხვადასხვა სახეობაში 1106 მედალი მოიპოვეს. მათ შორის 429 ოქრო, 305 ვერცხლი და 362 ბრინჯაო.